ეთერში ახალი 9-ზე საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპი მოყვარულთა რალიში გამარჯვებულები რამდენიმე წუთის წინ დააჯილდოვეს. შეჯიბრმა, რომელიც ეროვნული ავტოსპორტის ფედერაციის ორგანიზებით და ვისოლ ჯგუფის მხარდაჭერით იმართება დღეს დილით თბილისიდან აიღო სტარტი. სამოყვარულო რალის ტურნირში სულ 50-მდე ეკიპაჟი მონაწილეობდა. თითოეულ მათგანს სტარტზე სამოქმედო გერმა ეწოდებული ლეგენდა გადაეცა, რომელშიც მოძრაობის მიმართულებები, დრო და მონაკვეთებია განსაზღვრული. ლეგენდა სხვადასხვა ტიპის შეჯიბრებებს, დაპყრობებს და თამაშებსაც მოიცავს. აღსანიშნავია, რომ წესების დამრღვევი მონაწილეები შეჯიბრიდან ავტომატურად იხსნებიან. საქართველოს ჩემპიონატი რალიში სულ 3 ეტაპს მოიცავს, შემდეგი ეტაპი 8 ივლისს გაიმართება. მოყოფილი ვარ დღევანდელი შეჯიბრი, ძალიან საინტერესო გასავლელი გზა იყო და რა თქმა უნდა, როცა გამოდიხარ შეჯიბრზე, თავისთავად ელოდები წარმატებას და ამჯერადაც მოვიგეთ, როგორც წინა ორი შეჯიბრი და ძალიან მოხარულები ვარ და გახარებული. მოხარული ვარ, რომ შემხვდა წილად პირველი ადგილი, როგორც წინა ორი შეჯიბრი და იმედი მაქვს, რომ წელს ესე გავაგრძელებ. მთელი დღის განმავლობაში ეს ადამიანები ასპარეზობდნენ ვისოლის უმაღლესი ხარისხის საწვავით. გამარჯვებულები უფრო მეტად წავახალისეთ და გადავეცეთ იტალიური აპი. გარდა ამისა, ვისოლი ავტოექსპრესისაგან ჩვენ მათ გადავეცეთ ფრანგული ტოტალის სეთები.